საღამშვიდობისა ეთერშია გადაცემა. ჰეშტეგი დღევანდელ გადაცემას წავიყვანთ ჩვენ მახაზ რეხუეშვილი და მარი ბოკვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გეტყვით დღევანდელ თემებს, რადგან დღევანდელ გადაცემაში უნდა ვისაუბროთ. დავით სერგენკო ქართული ოცნების ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე ძველი მინისტრია, იგი ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის პოსტზე ეკატერინე ტიკარიძემ ჩაანაცვლა. სერგენკო პოლიტიკურ გუნდში რჩება პრემიერ-მინისტრის მრჩევლის პოსტზე. სერგენკოს მინისტრობის პერიოდს და ახალი მინისტრის მიერ დაანონსებულ პრიორიტეტებს შევაფასებთ ჯანდაცვის საკითხებში ექსპერტთან სერგო ჩიხლაძესთან ერთად, რომელიც ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება. მეორე თემა კი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, იქნება პრაიდი და ასევე ამიდეის მოწინააღმდეგე ჯგუფის მიერ დაანონსებული კონტრაქცია ქამრებით. რამდენად შეესაბამება არსებული რეალობა კონსტიტუციას, გიორგი მშვენიერაძე კონსტიტუცია ანალისტი იქნება ჩვენი სკაიპ სტუმარი. აქვე შეგახსენებთ, რომ გადაცემის თვალისდევნება შეგიძლიათ ჰეშტეგის Facebook გვერდზე მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები. ახლა კი უნდა შევდგეთ პირველ თემას, დავით სერგენკო, რომელიც ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვან უწყებას 2012 წლიდან ხელმძღვანელობდა, გადადგა თქვა, რომ საკუთარი ინიციატივით. ამ თანამდებობას მისი წინამორბედის მსგავსად საჩხერის საავადმყოფოს დირექტორი ეკა ტიკარიძე დაიკავებს. ტიკარიძემ უკვე თქვა, რომ მისი მინისტრობის პერიოდში პრიორიტეტული მიმართულებები პაციენტის უფლებების დაცვა, კურნალობის მაღალი ხარისხი, ფარმაცევტულ ბაზარზე ხელმისაწვდომობა, დევნილთა უფლებები და შრომის უსაფრთხოება იქნება. მან ასევე თქვა, რომ სამინისტროს ეფექტური და მიზნობრივი მართვა სჭირდება. ეს ახალი მინისტრის სტრატეგია და დაპირებები, თუმცა შეფასებები უკვე გაკეთა სერგენკო შვიწლიან საქმიანობაზე, რას პირდებოდა მინისტრი, რა გაკეთდა, რა ვერ გაკეთდა. სერგო ჩიხლაძეს ერთად უნდა მიმოვიხილოთ ეს თემა, რომელიც მე როგორც ვიცი, უნდა იყოს ახლა უკვე ჩვენთან პირდაპირ ხაზზე. საღამშვიდობის ბატონ სერგო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. გესმით, ხო, ჩვენი ხმა კარგად. მადლობა, რომ გამონახეთ დრო. მოდი, სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ ამ ბოლო მოვლენის შეფასებაზე, ვისაუბროთ თავად სერგენკოს მინისტრობაზე. როგორი მინისტრი იყო და რო გამოვყოთ რა მიღწევები და რა ჩავარდნები ჰქონდა დავით სერგენკოს? დავით სერგენკო, როგორც ჩვენ ახსენეთ, იყო ასე ვთქვათ, ახალი უკვე ქართული ოცნების ხელისუფლებაში ერთ-ერთი უცვლელი მინისტრი. ორი მინისტრი იყო სულ ასეთი: თერენ ლუკიანი და ბატონი დავით სერგენკო. სერგენკო გახდა პოპულარული მინისტრი გამომდინარე იქიდან, რომ 2013-14 წლებში დაიწყო ეგრეთ წოდებული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და სახელმწიფო უკვე მზად იყო იმისთვის, ამ პერიოდისთვის 13 წლიდან, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თანხები გაეღო ჯანდაცვაში და 2013 წლიდან დღემდე თანხები მნიშვნელოვნად გაიზარდა, თქმით გაორმაგდა 2-ნახევარჯერ უფრო გაიზარდა ჯანდაცვის ბიუჯეტი. შესაბამისად, პირველი ორი წელი, 13-14 წელი, როდესაც ჩაეშვა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და მისი დისარგებლად ძალიან ბევრმა ადამიანმა საკმაოდ ესეთი პოზიტივი წამოვიდა თვითონ პროგრამისადმი და ნუ შესაბამისად მინისტრის პერსონისადმი. თუმცა ისევ და ისევ ხაზი გაუსვათ, რომ ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტის ფული, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი მზად იყო ამისთვის და ნუ პრინციპში ეს არ ყოფილა არც როგორც ერთი ადამიანის დამსახურება, ეს არ იყო არც ივანიშვილის დამსახურება პირადად, არც სერგენკოსი. მაგრამ მოვლენები ცოტა სხვანაირად განვითარდა შემდგომ. 13-14 წლიდან სერიოზული პრობლემები გაჩნდა, რაზეც თავიდანვე მივანიშნებდი სპეციალისტები, იმიტომ რომ იყო მთელი რიგი ასე ვთქვათ მაჩვენებლები, რომლებსაც პროგნოზირებდით, რომ პროგრამა ვერ წავიდოდა ისეთი დაპირებით და იმ დაპირებით, როგორც თავიდან იქნა ის წარდგენილი, თუმცა ამის გამოსასწორებლად არაფერი გაკეთდა. ბატონ სერგო, სანამ ჩვენ სერგენკოს დაპირებებზე და ამ ვერ შესრულებულ ან შესრულებულ დაპირებებზე გადავიდოდეთ, დღეს სერგენკომ თავად თქვა, რომ საკუთარი სურვილით გადადგა და ეკასაც, ანუ ახალ მინისტრსაც თავად გაუწია რეკომენდაცია. თუმცა შეფასებები პოლიტიკურ წრეებში იყო სხვადასხვაგვარი, თუნდაც უმრავლესობაში ოპოზიციას რო თავი დავანებოთ, აქ იყო რაღაც სხვადასხვაგვარი მოსაზრება. ერთი მოსაზრებით სერგენკომ რაღაც პოლიტიკურ ორი ბრძოლა ძალთა გადანაწილებაში ვერ მოიგო, დამარცხდა და მას მოუწია წასვლა. მეორე ნაწილი ამბობდა, რომ სერგენკოს რეიტინგები ბოლო პერიოდში დაეცა და ეს გახდა მიზეზი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 2019 წელს ჩატარებული გამოკვლევებით, კვლევებით 40% სერგენკოს აფასებდა კარგ მინისტრად, ხოლო დანარჩენი პროცენტები რაღაცის განსხვავებულ პასუხებს სცემდნენ. ეს მიიჩნიაო უმრავლესობამ საკმარის მიზეზად,
რომ სერგენკო წასულიყო. აი თქვენ რას ფიქრობთ, რა გახდა სინამდვილეში? იყო თუ არა ეს ერთგვარი პოლიტიკური ბრძოლა, იმიტომ რომ 7 წელი ცოტა არ არის ამ მინისტრის პოსტზე. ხო, რამდენიმე გარემოებას გამოყოფ ამ მიმართულებით. ერთი ის, რომ მაინც დავასრულებ, ანუ ლოგიკურად რა შეიძლება გამხდარიყო ამის მიზეზი, ის რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ფაქტიურად ჩავარდა 15-16 წლის დამხედავთ, რომ შემცირდა, როგორც ბენეფიციათ არის, ანუ ჩართული ადამიანების რიცხვის მეტი ადამიანი ამოიყარა პროგრამიდან, სერვისები შემცირდა, პაკეტები შემცირდა, ადამიანები მეტ ფულს იხდიან, ბიუჯეტი იზრდება და მაინც არ ყოფნის, ხო? და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, სად მიდის ასეულობით მილიონი ლარი. ასე რომ ერთი მიზეზი, ანუ ლოგიკურად თუ ვიმსჯელებთ, ეს შეიძლება გამხდარიყო გადაყენების მიზეზი, მაგრამ მარტო ამ პროგრამით არ შემოიფარგლება, არსებობს კიდევ სხვა მსხვილი პროგრამები, რომელშიც ასევე ვერ დადგა ის შედეგი, რომელიც უნდა დამდგარიყო. იგივე ცეჰეპატიტის პროგრამა, რომელშიც ელიმინაციის შედეგებზე ვერ გავდივართ, მიუხედავად იმისა, რომ ათასობით ადამიანმა იმკურნალა, განიკურნა და რაზეც ძალიან, ასე ვთქვათ, პოზიტიური შედეგები აქვს ამ პროგრამას, მაგრამ მთლიანობაში თუ ვაფასებთ პროგრამას და ელიმინაციას, ამ შედეგებზე ვერ გავდივართ, რომ 120 000 მაგაცმა იმკურნალა და ელიმინაციად გამოაცხადოთ ელიმინირებულად საქართველოში ცეჰეპატიტი, ხო? თუმცა მიუხედავად ამისა, ერთ-ერთი წარმატებული პროექტად შეაფასა პრემიერ-მინისტრმა ეს პროგრამა. არა, წარმატებული პროექტია თავისთავად თვითონ და წამოწყება და დიდი მადლობა სხვათაშორის ამის ამერიკის მთავრობას, კომპანია გილიადს, რომელიც მთლიანად აფინანსებენ ამას და სხვათაშორის საქართველოს მთავრობის მონაწილეობა ამაში უნდა ყოფილიყო, პაციენტების მოძიება და ჩართვა. ამერიკულმა მხარემ აბსოლუტურად კარგად და ყველაფერი შეასრულა და ძალიან გადმოგვცა ეს სამკურნალო პრეპარატები, რომ მილიარდობით ლარის ღირებულების და საქართველოს მხარეს რაც უნდა შეესრულებინა საქართველოს მთავრობას და ჯანდაცვის სამინისტროს, ზუსტად ეს ვერ შესრულდა, რომ ვერ იქნა მოძიებული პაციენტები და ჩართული მკურნალობაში, იმიტომ რომ მესამე შედეგზეც კი ვერ გავდივართ, რაც იყო დაგეგმილი, ხო? ყოველთვიურად ჩართულობა არის იმის მესამედი, ზოგიერთ ბეში მეოთხედიც კი, რაც უნდა ყოფილიყო. ასე რომ წარმატება აქ ცოტა ხმამაღლა ნათქვამია. იგივე ქრონიკული მედიკამენტების, ქრონიკული დაავადების სამკურნალო მედიკამენტების პროგრამა, რომელიც 2017-ში ჩავარდა, 18-ში ჩავარდა, 19-ში 20 მილიონია ჩადებული და დღემდე მილიონზე ცოტა მეტია ძლივს დახარჯული, ანუ ერათვისება მოხდა ამ პროგრამის წარმოგიდგენია წამლების პროგრამაზეა საუბარი და აღარ ჩავყობი, არის კიდევ სხვა პროგრამები. სკრინინგის პროგრამები ახსენეს კიდევ ბატონო სერგო დღეს, რომელიც საკმაოდ მსხვილი ბიუჯეტით იყო დაფინანსებული, თუმცა უწყებამ ვერ მოახერხა მოქალაქეების მობილიზება, რომ უფასო გამოკვლევები მაინც ჩაიტარონ ადამიანებმა. სკრინინგის პროგრამა, რომელიც 2008 წლიდან დაიწყო და 11-დან გაფართოვდა და მთელი საქართველოს მოიცვა, მისი მოცვა ყოველწლიური არის დაახლოებით 10-15%, 15% ქალაქად, რეგიონებში 10%, და ვთქვათ იგივე ქალებში სკრინინგს თუ ავიღებთ, ზუსტად და საშუალო სნოსკელის, ნუ დაახლოებით დღემდე იმ ადამიანების 23%-მა ისარგებლა, ვისაც უნდა ესარგებლა 3.5%-მა. ბატონო სერგო, აკა ძალიან დაბალი ჩართულობაა, მაგრამ ეს არის შემადგენელი. აი ხა გადავდივარ ზუსტად კითხვაზე, რა შეიძლება ამის გარდა ყოფილიყო. ანუ ეს დღეს არ დამდგარა ეს პრობლემა, ეს დადგა რამდენიმე წელი ამაზე. ზუსტად ეს უნდა მეთქვა, რომ არამარტო თქვენ, არამედ ჟურნალისტები, პოლიტიკური ოპოზიცია, არასამთავრობო ორგანიზაციები დღიდან ამ პროგრამების ამოქმედებისა განსაკუთრებით გულისხმობ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას, საუბრობდით იმ ხარვეზებზე, რომელიც სავარაუდოდ აუცილებლად გაუჩნდებოდა ამ პროგრამას, შემდგომ როდესაც გაჩნდა, მუდმივად მიუთითებდა ყველა ამ ხარვეზებზე, მაგრამ სერგენკო მაინც რჩებოდა ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ და დიახ, და გამოცვლილი პრემიერ-მინისტრების შეფასებით ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ მინისტრად და რას შეიძლება ახლა ვთქვით, რომ ყველა ახალი პრემიერ-მინისტრი ცდილობდა ბატონი სერგენკოს გადაყენებას იმ წარუმატებელი რეფორმების და იმ აბსოლუტურად უკონტროლო ხარჯების გამო, რომელიც სამინისტროს აქვს. შეგახსენებთ, რომ 4 მილიარდ განაგებს ეს სამინისტრო დღეს 2018 წლის ბიუჯეტით, 13 მილიარდზე 39-ია ჩვენი ბიუჯეტი, ანუ მესამედზე მეტ. თუმცა ეს ვერ მოხერხდა ზუსტად იმის გამო, საითაც მიყავთ საუბარი, რომ მას ფარველობდა ქვეყნის მმართველი ბიზინა ივანიშვილი. ეხლა ძალიან რთულია თქმა, თუ რა მოხდა ეხლა ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ ამ ნაკლოვანებებზე ძალიან აქტუალურად ბოლო წლებია ყველანი ვსაუბრობთ, მათ შორის სპეციალისტები, პოლიტიკური ოპოზიცია, ჟურნალისტები, სხვა საჯარო პირები,
თუმცა ამას არ მოყოლია ბატონ მინისტრის გადაყენება. ეხლა რა მოხდა, აქ შეიძლება უბრალოდ ვივარაუდოთ, რომ აქ არის გარკვეული, ვთქვათ, გავლენების გადანაწილება. მე შორს არ იმ აზრისგან, რომ ეხლა ვთქვათ, მაღალი რეიტინგული იყო ბატონი სერგეენკო და ვიღაცამ კონკურენტად დაისახა, იმიტომ რომ ბატონ დავით სერგეენკოს არასდროს გამოუხატავს რაღაც დამოუკიდებელი პოლიტიკური ფიგურის ამბიცია, რაღაც დამოუკიდებელი თამაში წამოეწყო, ის თავის სამინისტროშიც კი ვერ იყო დამოუკიდებელი და ვერ იღებდა, ვთქვათ, მიზანმიმართულ გადაწყვეტილებებს. ასე რომ ის, რომ მაღალი რეიტინგი ჰქონდა და ამიტომ ვთქვათ, იგივე ივანიშვილმა სხვა მის ვთქვათ, გუნჩი მოთამაშემ ჩათვალა პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, მეტოქეთ, ეს ნაკლებ სავარაუდოა. რეიტინგსაც შევეხოთ თუ გნებავთ, ეხლა ყველაზე რეიტინგული იყო თქვენ ახსენეთ NDI-ის კვლევებით 40% მხოლოდ მას და ბატონ კალაძეს ჰქონდა. თუმცა იგივე შეგახსენებთ, რომ ორი წლის წინანდელი იგივე კვლევებით 60%-ზე მეტი იყო მისი პოზიტიური რეიტინგი, ანუ მისი რეიტინგი ნელა დაბლა ეშვებოდა, ასე ვთქვათ, და იმ პრობლემების ფონზე, რომელიც ვითარდება კიდე უახლოეს წლებში და უახლოეს წელიწადში და 2020 წლის არჩევნებისთვის, თუ მანამდე არ დაინიშნა არჩევნები, მისი რეიტინგი საკმაოდ კიდევ უფრო დაბალ მნიშვნელზე დაეშვებოდა. გარდა ყოვისა, ჩვენ ხშირად საუბრობთ სხვათაშორის ჯანდაცვის პროგრამებზე და ჯანდაცვის პროგრამები არის მთლიანად ჯანდაცვის სოციალური შრომის და ეხლა დევნილები და ემატა ხომ, ნუ ამ დიდი სამინისტროს, მხოლოდ დაახლოებით მეოთხე მილიარდზე ოდნავ მეტია ჯანდაცვის ბიუჯეტი, აი 4 მილიარდიანი ბიუჯეტიდან დანარჩენი, ძირითადად დარჩენილი 3 მილიარდი 95% მოდის ზუსტად პენსიებზე, სოციალურ დასაცემლებზე, ასე ვთქვათ, სოციალურ პროგრამებზე. და სოციალური პროგრამები თუ ჯანდაცვაზე ხა ჩვენ საუბრობთ, აი 13-14 წელში რაღაცა სწორად წავიდა, რაღაცა სწორად წამოწყდა იყო და შემდგომას ვთქვათ ჩავარდა, ჩაფლავდა და ასე შემდგომ, სოციალურ სფეროში აბსოლუტური კატასტროფა ხდება. ეს თვითონ მინისტრმა სხვათა შორის აღიარა. სწორედ ამ თემაზე რო ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იმ ხარვეზებზე, რაც ჰქონდა სერგეენკოს უცხებას. ჩვენ ხედავთ, რომ სიგარების მაჩვენებელია გაზრდილი, გაზრდილია მედიკამენტების ფასები, განსაკუთრებით გაზრდილია იმ მედიკამენტების ფასები, რომლებიც საყოველთაო ჯანდაც ან სახელმწიფოს მიერ არ ფინანსდება და ამ კალაც მიღმა არის, რაც მეორე თავის მხრივ ცუდად მოქმედებს კონკრეტული სოციალური ჯგუფების სოციალურ მდგომარეობაზე და მთელ განსაკუთრებით რთულებით არება გვაქვს მათ შორის ბავშვების სიგარებეში და თუ შევხედავთ გრაფიკებს, ეხლა საქსტატის გრაფიკი მაქვს გახსნილი, 2015-დან იზრდება სიგარების წილი. თუ ამას გავითვალისწინებთ, შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ მამუკა ბახტაძემ, ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მიიღო გადაწყვეტილება, რომ სერგეენკოს პასუხი მოეთხოვოს იმ სოციალურად გაუმართლებელი პოლიტიკის წარმოებისთვის, რომელსაც სამინისტრო აწარმოებდა. Ну, мамука бахтадзе як ісет фігура. Мамагали натхвамя, мамука бахтадзе асет яра упро дабали მნიშვნელობის საკითხებსაც დამოუკიდებლად ვერ გადაწყვეს, მithumetes ჯანდაცვის და ასეთი ფონიანი ministris გადაყენებას. რასაკვირველია ხა ეს, მე მგონი არავინ ილუზიაში არ არის, რომ მას არ მიუღია ეს გადაწყვეტილება, თქვათ, დამოუკიდებლად. ეს არის ბაბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება. ის უბრალოდ ჩამოაშორეს ამ სამინისტროს, აი ამ კონსულში ლოგიკურად შეიძლება ეს არის ერთადერთი ახსნა ამ წარუმატებლობების ფონზე და ნუ იგივე სოციალური მუშაკების გაფიცვა, სრული პარალიზება, ჯანდაცვის პროგრამებზე უკვე ვისაუბრებ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აქ ერთი სხვათაშორის აი დღესაც რამდენიმე მედია საშუალებებთანაც და კოლეგებთანაც ვახსენე, რომ აქ შეიძლება სხვა რამეც იმალებოდეს, იმიტომ რომ მიუხედავად ამ წარუმატებლობისა კიდე ვიმეორებ, რომ საკმაოდ რეიტინგული არის, ხო, დღევანდელი მოცემულობითაც კი ეს 40%-იანი, მაშინ როდესაც სხვა მინისტრების საერთოდ პულსი არ ეშინჯება, ასე ვთქვათ, პოზიტიური რეიტინგის ხრივ და ბევრად კიდე უფრო დაბალია, ვთქვათ, ქვეყნის მმართველის ბიძინა ივანიშვილის რეიტინგი, ასე რომ ამ ვთქვათ მოცემულობით მაინც ასეთი რეიტინგული ფაქტია ყოველ შემთხვევაში ასეთი, რომ რეიტინგული მინისტრის გაშვება მაინც გარკვეულ კითხვებს ბადებს იგივე პოლიტიკური ხედვით. რატომ? ნუ ერთი ხა თუ ავიღებთ იმას, რომ ხა ხშირ შემთხვევაში ეს ერთი ადამიანის პოსტურზე დამოკიდებული, როგორც ვთქვათ, ვიღაცის ფავორიტად აღიარება, ასევე მისი მოძულება, ეს შვებიათ ხოლმე მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, მართველებს. მაგრამ გარდა ამისა, მე არ გამომრიცხავ იმ ვარიანტსაც, რომ
ბატონ სერგეენკო, ასე ვთქვათ, გაიყვანეს თამაშიდან ჯერ კიდევ რეკორდსმენად, ანუ ყველაზე წონიან მინისტრად, პოზიტიურ ფიგურად, ხოშხოში სხვა მინისტრების ფონზე. Да, и შეიძლება ვიხილოთ, თქვათ, ქართული ოცნების განახლებულ, ასე ვთქვათ, შემდგომი საპარლამენტო არჩევნებისთვის, იქნება ეს 2020-ში, თუ როგორც ვთქვათ, პოპულარული ინფორმაციიდან ჟურნალ შეიძლება ნადრევი ბადამდები საპარლამენტო არჩევნების დაინიშნოს და შესაძლებელია ამ, ვთქვათ, ის ათეულშიც ვიხილოთ, იმიტომ რომ მას კიდევ ჯერ აქვს რეიტინგი, რომ დაეტოვებინათ მინისტრად, ვთქვათ, ნახევარი წელი, ერთი წელი, ეს რეიტინგი რა თქმა უნდა უკლებებით საჩვენებს, რომ უფრო დაბლა მოდის და შესაბამისად უკვე ესეთი ჟარგონულად ან გატანით მნიშვნელობით ვიტყვი ესეთი გასაყიდად ის უკვე ესეთი საინტერესო არ არის. ბატონ სერგო, თქვენ ახლა რაც თქვით საინტერესო ვერსია არის პრინციპში რაღაც დღეს არ მომისმენია და არ წამიკითხავს ეს ვერსია რომ შეიძლება სერგენკოს უფრო მაღალი თანამდებობისთვის ამზადებდნენ. პრინციპში შეიძლება კი ბატონო რეიტინგულ მინისტრად გაიყვანეს სათამაშო ველიდან. შეიძლება თუ არა რაღაც ამ წინადადების გაგრძელებად მოვიაზროთ ისიც რომ დღეს სერგენკომ თქვა რომ ის უბრალოდ უწყების გარედან დაგეგმოს სტრატეგიებს დაისახავს, რომელიც ჭირდება ჯანდაცვის უწყებას გაძლიერებისთვის. ანუ სერგენკო საერთოდ არ მოიაზრებს, რომ ამ სფეროს ჩამოშორდება და რაღაც აღარ დაგეგმოს და სტრატეგიების დაგეგმაში აღარ ჩაერთვება. ნიშნავს თუ არა იმ თქვენი წინადადების გაგრძელებას ეს ფრაზა, რაც თქვა დღეს? აბიცი, რამდენად ეფექტურ სტრატეგიებს დადებს, იმიტომ რომ ბატონი სერგენკოს ძლიერი მხარე არ ყოფილა არასდროს რაღაცა სტრატეგიის შემუშავება. რაღაცა გზელვადიანი ხედვის დადება ამაზე ყოველთვის საფადურობდით ჩვენ სპეციალისტები. ასე რომ არ ამგონია ხარ მან რაღაცა ესეთი პროდუქტი დადოს, მაგრამ თვითონ განცხადება რომ ის რჩება ქართული ოცნების რიგებში. და სხვათაშორის დღეს თვალწინები საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა, მაგრამ საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმაც გააკეთა განცხადება რომ ბატონი სერგენკოს ვიხილავთ თქვათ განახლებულ საპარლამენტო გუნდში თუ პოლიტიკურ გუნდში ქართული ოცნების რაც პრინციპში ნაწილობრივ ადასტურებს კიდევაც რაც ზემოთ აღნიშნე რომ ის შეიძლება როგორც ჯერ კიდევ მეორე პრინციპული ფიგურა პოზიტიური ასე ვთქვათ კაპიტალის ჯერ კიდევ ქონე ადამიანი გახდეს ვთქვათ აი ამ გუნდის ერთ-ერთი ახე იმ ათეულის წევრი, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ რომ ქართულად უნდა ძალიან უჭირს თქვათ იგივე ან ახალი სახეების, ან ძველი სახეების დაბრუნება, რომლებსაც თქვათ რაღაცა პოლიტიკური რეიტინგი აქვთ და აქედან გამომდინარე შეიძლება ეს ვარაუდიც იყოს სწორი. ვიცავ რომ ის გადაიყვანეს საკმაოდ დაბალ თანამდებობაზე, იმიტომ რომ ბატონი ბახტაძის მრჩევლობა ერთ-ერთი რომელიღაც ამრჩეველი ხო? ეს არ არის მაღალწონიანი თანამდებობა, ეს იმაზე დაბალია, ვთქვათ, მაგალითად, სადმე ელჩათაც რომ გაეშვათ, აი ეს იქნებოდა რაღაც საპატიო, ასე ვთქვათ, სასულა და ეხლა მამუკა ბახტაძის რომელიც ისედაც ვიცით რომ ნომინალური ფიგურაა, კიდევ მისი რომელიღაცა მრჩეველი, ეს ვთქვათ მის წონას მე ვფიქრობ რომ არ წაართება. უნდაც შემდგომში რაღაცა პოლიტიკური მიზნები. მაშინ ორი კითხვა რომ დავსვათ ეხლა ეს ლოგიკა რომ გავაგრძელოთ თქვენი, ერთი მხრივ ხედავთ რომ სერგენკო ამბობს რომ მე არ მივდივარ სფეროდან, რჩევის სფეროში. მეორე მხრივ ბატონი მამუკა ბახტაძე ამბობს რომ კომპეტენტური ადამიანია, რომელსაც მე ახლა მრჩევად დავიყენებ. ნუ თუ კომპეტენტურია, კარგად აკეთებს და თვითონ პენსიაზე გასვლა არ უნდათ, მაშინ რატო გადავაყენეთ? ეს ერთი და მეორე და რატო უნდა სერგენიკოს რომ ასეთ დაბალ თანამდებობაზე გადავიდეს იქიდან სადაც ის იყო მანამდე? და მეორე, რატომ უნდა ახალ მინისტრს რომ აიღოს პასუხისმგებლობა იმ შეიძლება ითქვას არეულობაზე, როგორც თქვენ აღწერეთ ახლა სიტუაცია ჯანდაცვის სისტემაში, რატო იღებს თავის თავზე ქალოტონი ეკა პასუხისმგებლობას იმაზე, რაც გააფუჭა სერგენიკო? რატო უნდა ამ პოლიტიკურ თამაშში შესვლა ან ერთს ან მეორეს? კი ბატონო, ხარ, ნუ ეს განცხადებები გასაგებია, ასეთი განცხადებები უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ბახტაძე იყოდა და ვერ ბატონი სერგენკო რო ვთქვათ, მე ჩავაგდე რეფორმა და ამიტომ მივდივარ, ან ბახტაძე ვერ იყოდა რომ ბატონმა სერგენკომ ვთქვათ, ბოლო წლებში ვერაფერი ვეღარ მიაღწია იმ შედეგებს, რაც იყო დაგეგმილი და პირიქით უკან მიდის სისტემა, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთ მეტნაკლებად წარმატებულ სფეროთ ზუსტად ქართულ ოცნების ხელისუფლება, ქართულ ოცნების ხელისუფლება ზუსტად ვთქვათ იგივე საყოველთაო ჯანდაცვა და ჯანდაცვისმართულებაა, რომელშიც პრობლემები სულ უფრო გროვდება და უფრო როგორც საცერში წყალი ისე ასხამს, ხო? ასე რომ ეს უბრალოდ რევერანსებია და ასე ვთქვათ
როგორღაც გამართლება, რომ, ну, თქვა რატომ მიდის, იმიტომ რომ ეს პოლიტიკურად უბრალოდ ვერ ითქმებოდა, რომ თქვა სერგენკომ რაღაცა ჩააგდო და ამიტომ ხსნით. და თვითონ სასაკურველი ამას არის. ბატონო, ახალი მინისტრი შეგვიფასეთ თავისი მისი პრიორიტეტებით, რომელიც უკვე გააჟღერა. ხო, რაც შეხება ქალბატონ მინისტრს, ახალ მინისტრს, მასზე ნაკლებია ცნობილი, თუნდაც თქვა სამეცნიერო წრე. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ისეთ საგულისხმო დეტალი არის ცნობილი, რომ ისი როგორც სერგენკო არის აჩხერის საავადმყოფოს დირექტორი. ბატონო, საჩხერის საავადმყოფოს დირექტორი, მას ხოშო შეხა სპეციალისტებთანაც და დარგისში ჩახედულ ადამიანებთანაც უქონდა დღეს დისკუსია ამ დღეებში, როგორც გუშინდა დღეს. ჩვენ ვერ ვიხსენებთ, რომ მას რამე თქვა ან ჯანდაცვის პოლიტიკაზე, ან ჯანდაცვის პროგრამების მართვის მიმართულებით, ან საზოგადოების ჯანდაცვის მიმართულებით ზოგადად ან რამე თქვა გაეკეთებინოს, ან რამე. რას ამბობს ეს ფაქტი, ბატონ სერგო, რას უნდა ველოდოთ ახალი მინისტრისგან? ეს ადამიანი არის გამოუცდელი ამ სფეროში, ის რომ ახლა პოლიპროფილური პოლიკლინიკის ხელმძღვანელი ხარ, ბატონი ბიძინა ივანიშვილის ასე თქვა პირადი ექიმი, ხო, სახელდება კიდევაც, ხო, ნუ რაღაცა გარკვეული მიმართულებები, მაგრამ ამაზე არ დავკონკრეტდები, შეიძლება იყოს თქვა რაღაცა ვიღაც ექიმი, მაგრამ ამავე დროს რაღაცა ასე თქვა წონა კონდეს და რაღაცა ასე თქვა ზურგი კონდეს თქვა ამ მიმართულებით უბრალოდ გამოცდილება. ამ ქალბანტოს როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში რა ინფორმაციაც გავხსნა და მისი ბიოგრაფიიდან თქვა რაც არის ცნობილი, ამის ასე თქვა ცოდნა გამოცდილება არ აქვს და ძალიან საინტერესო კითხვა დასვით, რომ რატომ უნდა უნდოდეს ასე გამოუცდელ ადამიანს ასე რთულ საპასუხისმგებლო და ბიუჯეტის მესამედს რომ აკონტროლებს ასეთ სამინისტროს ხელმძღვანელობა. თუმცა თვითონ ფაქტი, რომ საიდან მოდის ეს ქალბატონი, თვითონ ალბათ უკვე პასუხს გულისხმობს, რომ ის არის ბატონი ბიძინას ივანიშვილის მიერ დანიშნული საჩხერის საავადმყოფოს დირექტორად და ნუ მისივე ნებით გადმოყვანილი, ასე რომ ხა ეს არ არის ესეთ წონადი ფიგურა, რომ ვიღაცასთან უარი უთხრას, ან რაღაც დამოუკიდებელი აზრი ქონდეს და ასე შემდგომ. რას უნდა ველოდოთ, ბატონ სერგო, აი ამ ყველა ფაქტის გათვალისწინებით და შევაჯამოთ. მე არ ველოდები, რომ რაღაცა ფიგურა მოხდეს. აი, იმიტომ რომ ეს განაცხადა რაღაცა პრიორიტეტი. რაც არ უნდა. აა, ასე შე. ეს ახალ სპექტრი. თვითონ ფაქტი, რომ ადამიანებს ნიშნავენ არა თქვა კომპეტენციის, გამვლილი გზის, გამოცდილების, განათლების და დარგთან შესაბამისობის მიხედვით, არამედ კრიტერიუმით, რომ ის არის თქვა არაფორმალური მართლის ფავორიტი, მისი პირადი საავადმყოფოს უფროსი თუ ასე შემდგომ, ხო? თუ მისი მეუღლის თუ ბავშვების ექიმი და ასე შემდგომ. დიდი მადლობა ბატონო სერგო. იმედი გვაქვს რომ ყველა შემთხვევაში არ ხდება ისე, რომ ან პროფესიონალიზმის ნიშნითაც ნიშნავენ, იმედი გვაქვს რაღაც სარადოებზე ადამიანებს. ბატონო სერგო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და ძალიან საინტერესო აქცენტები გააკეთეთ დღევანდელ დღის თემასთან დაკავშირებით. ჩვენ დავამშვიდობთ სერგო ჩიხლაძეს, რომელიც არის ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში და არანაკლებ კი რა დღის მეორე მთავარ თემაზე უნდა გადავიდეთ მალხას ჩვენ, რომელიც გამდგარ იყო დავით სერგენიკო, ცალსახადა ის იქნებოდა ერთადერთი მთავარი. ეს თემა იქნება 23-მდე და 23-ის მერე ალბათ დღის და დღეების მნიშვნელოვანი თემა. 19-დან 23 ივნისამდე დაანონსებული პრაიდის მონაწილეებს სახელმწიფო
არ დაიცავს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ორგანიზატორებს ღირსების მარშის გამართვაზე უარი უთხრა პარალელურად მზადდება კონტრაქცია ბიზნესმენ ლევან ვასაძის ხელმძღვანელობით, რომელმაც 16 ივნის სახალხო ლეგიონის შექმნა და ანონსა ლეგიონში უკვე ჩაეწერა საქართველოს პარლამენტის დეპუტატი ემზარ კვიციანი, რომელიც ალბათ 1000-ის თავი იქნება. ვინ და ბენდენა ექნება სავარაუდოდ, ვინ დაიცავს სადემონსტრაციოდ გამოსულ მოქალაქეებს, ვის მხარეს დადგება სახელმწიფო და საერთოდაც სადამდე მიგვიყვანს ის რეალობა, რომ გამოხატვის თავისუფლება უმრავლესობასთან არის შესათანხმებელი. კონსტიტუციონალისტი გიორგი მშვენიერაძე გვერდდება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ით თბილისიდან, რომელსაც ჩვენ უკვე ვხედავთ ეკრანზე. საღამოშიდობის ბატონო გიორგი. გამარჯობა, მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ პრინციპში პირდაპირ სახელმწიფოს როლზე საუბარი. თავდაპირველად სახელმწიფო ძალიან დიდი ხნის წინ გააფრთხილეს ორგანიზატორებმა, რომ ისინი 18 ივნისს აპირებენ 23 ივნისამდე კონკრეტული ღონისძიების ციკლის მოწყობას. სახელმწიფოს ის არ ყოფილა, რომ სახელმწიფოს არ ქონოდა დრო მოსამზადებლად, მაგრამ სახელმწიფომ მაინც ვერ მოახერხა მათთვის უსაფრთხოების გარანტიების მიცემა, რომ ის დაიცავდა ამ ადამიანებს კონკრეტული ჯგუფის მხრიდან მოსალოდნელი აგრესიისგან. რაზე მეტყველებს ის, რომ სახელმწიფოს წინასწარ ვაფრთხილებთ, რა ვიცი, 2-3 თვით ადრე ვაფრთხილებთ, რომ აქ უნდა დაოდგე და სახელმწიფო მეუბნება, რომ ვერ უზრუნველყოფ შენი გამოხატვის თავისუფლებას. გამარჯობა კიდევ ერთხელ, მივესალმები ტელემაყურებელს. ნამდვილად უსიამოა იმის მოსმენა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ამბობენ, რომ მათ არ შეუძლიათ ადამიანების კონსტიტუციით გარანტირებული უფლების უზრუნველყოფა ქვეყნის შიგნით. ძალიან ძნელ მოსასმენია. ფაქტობრივად ხელისუფლება გეუბნება, რომ ხვალ შეიძლება მსგავსი რამ თქვა სხვა უფლებებზე, მაგალითად თქვა, რომ ის ვერ უზრუნველყოფს მაგალითად ჟურნალისტების თავისუფლებას ქვეყანაში და ამიტომ ჟურნალისტებმა ფაქტობრივად უნდა შეწყვიტონ საკუთარი საქმიანობა, რამის გავსი რა მოვისმინოთ. ეს ძალიან ძნელ მოსასმენია. ახლა მე უფრო ვცად მინდა, თავიდან მინდა ამ საკითხებს მოყერაზეც თქვენს ალბათ უკვე დისკუსია ჰქონდათ, მოკლე შესავალი ჰქონდათ. რასთან გვაქვს საქმე, ხო? ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები გააზრების რაიტაპზია საზოგადოება განვითარების და რა ახთავაზობ ჩვენს მოსახლეობას, რასთან გვაქვს საქმე? რაღაც ვქმნით ახალ მტრებს, ხელოვნურ მტრებს, რომელიც წინამდებაც იდაზმება ეს საზოგადოების ნაწილი. ამ შემთხვევაში შეცდომაში შეყვანილია საზოგადოების ეს ნაწილი და რაღაც გონიათ, რომ თუკი ისინი ქვეყანაში არ დაუშვებენ რაღაც მარშის ჩატარებას, ამით ავტომატურად მიაღწევენ იმას, რომ ქვეყანა გაბრწყინდება. ანუ რაღაც გახდება უფრო ძლიერი, ანუ ეკონომიკურად უკეთესი ვიქნება. მინიმუმ არადილ სასფელოს დავიმკვიდრებთ. ხო, აი გარეს უბრალოდ ის, რომ კაცობრიობამ ძალიან დიდი ხნის წინ გამოცა და რას ნიშნავს რელიგიური კანონების სახელმწიფოს მართვა. მისი სისასტიკე ესეთი მართველობის მთელი სიმძაფრით გამოცა და დასავლურმა ქვეყნებმა და ამიტომაც ვარი ვთქვით ცივილიზებულმა სამყარომ სახელმწიფოს მართვაზე რელიგიური დოგმებით და გადავწყვიტეთ, რომ ის საერო კანონმდებლობით უნდა იმართებოდეს, იმართებოდეს კონსტიტუციის შესაბამისად, რომელიც არის საზოგადოებრივი კონტრაქტი, ხო? ჩვენს ხალხს უკეთესად ვაუხსნათ, ეს არის ჩემი, თქვენი, ყველა ჩვენგანი საერთო მაერთიანებელი, გამაერთიანებელი დოკუმენტი. ჩვენ ამ დოკუმენტით ერთმანეთს შევპირდით, სიუფლება გვექნებოდა ამ ქვეყანაში და დავალდებულეთ ჩვენს მიერ არჩეული ხელისუფლებები, რომ ეს უფლებები დაეცვა. ეხლა ჩვენი საზოგადოების ნაწილი ამბობს, რომ მე არ მაინტერესებს რა შეგვიწერთ თქვენ, ნაწერია კონსტიტუციაში, მე არ მინდა მაინც თქვენ ისარგებლოთ ამ უფლებები და ამიტომ ამ უფლებებით არ გასარგებლებთ. თუკი ჩვენ ამ დაშვებას დავუშვებთ, რომ არსებობს ადამიანთა ჯგუფი, რომელმაც შესაძლებელია ვარ თქვა ამ შეთანხმებაზე, მას ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ყველა სხვა ჯგუფები გამოჩნდებიან, ადამიანებიც, რომლებიც ასევე ვარ სიტყვიან კონსტიტუციურ წესრიგზე და მაშინ მივიღებთ არა სახელმწიფოს, არამედ მივიღებთ რაღაც ისეთ მდგომარეობას, რომელიც მდგომარეობა ჩვენ ამ ქვეყანამ ერთხელ უკვე გამოიარა, როცა კანონი არ კანონობდა ქვეყანაში, არ არსებობდა რაღაც არანაირი კონსტიტუციური გარანტიები, იყო გაჭავობა, ძარცვა, მკვლელობები. ესეთ ფორმატში მივდივართ, ხო? თუკი სახელმწიფო ინსტიტუტები არ ფუნქციონირებენ და ხალხი არ არსებობს კონსტიტუციურ ფორმატში ცხოვრებაზე, მაშინ მივდივართ ძალადობაზე. ამიტომ რეალურად ჩვენ დღეს არ არის აუცილებელი ეს მოწონდეს ან არ მოწონდეს, ვთქვათ, ის რომ ადამიანები ჩაატარებენ ამ მარშს. ეს აქ არ არის მოწონება არ მოწონების საკითხი. კონსტიტუცია ზოგი იმიტომ არცევს, რომ ჩვენ ბატონო გიორგი, ეს ეს ფორმები წავიტანოთ, რაც არ მოგწონს. ერთი კითხვა უნდა
დაგისვათ, იმიტომ რომ რამდენჯერმე გაისმა კონტრაქციის მონაწილეების მხრიდან, მათ შორის საპატრიარქოც აპელირებდა ამაზე, რომ არ არის აბსოლუტური უფლება სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, რომ ის შეიძლება შეიზღუდოს რიგ შემთხვევებში, მაგალითად თუ არის რაღაც საფრთხე სახელმწიფოს უსაფრთხოებას თუ ეხება საქმე, მაგრამ რამდენად არის შესაძლებელი, რომ სიტყვისა და თავისუფლების გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა სათავედ დაედოს, საფუძვლად დაედოს სექსუალური ორიენტაცია ან სხვა შემთხვევები. თქვენ რომ გითხრათ, როდის შეიძლება რომ შეიზღუდოს სიტყვის თავისუფლება, ნათელი რო გახდეს ამ დაშვების არსებობა, რას უკავშირდება? არსებობს ესე ვთქვათ რამოდენიმე სახის მოდელი გამოხატვის თავისუფლების. ეს არის ეს ვთქვათ ევროპული მოდელი, ზოგადად ევროპული მოდელი, რომელსაც გვთავაზობს ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის შესახებ ევროპული კონვენცია. სხვადასხვაურის ის უფრო ნაკლებ სტანდარტებს, მაღალი ხარისხის ნაკლებად მაღალ ხარისხის სტანდარტს გავაზობთ თავად ჩვენი კონსტიტუცია. და სწორედ აპელირებას, რადგან გუშინ ხედავდით საპატრიარქოს განცხადებაში, სწორედ იმ უხსნება ევროპული კონვენცია, სადაც არის ნათქვამი, რომ საჯარო მორალის კატეგორიით შესაძლებელია გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. სხვა შორის მინდა გაგახსენოთ, რომ ეს გამსარგუმენტს იყენებდა რუსეთის ხელისუფლება, როცა მან არ მიცა რუსეთში მოსკოვში ლგბტ ადამიანების პრაიდის ჩატარების შესაძლებლობა, მარშის ჩატარების შესაძლებლობა თავისუფლებზე, და მან ეს საქმე წააგო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ევროპულ სასამართლომ არაურას უნდა უთხრა, რომ ესეთი ინტერპრეტაცია კონვენციისეული მუხლის რომ ეს მორალზე წინააღმდეგებად არ შეიძლება, არ არის შესაბამისობაში კონვენციის მიზნებთან. ხო, რაც შეეხება ჩვენს კონსტიტუციას, ის კიდევ უფრო გაცილებით მაღალ სტანდარტს აწესებს და ამბობს, რომ კონსტიტუცია ამბობს, რომ საჯარო მორალით არ შეიძლება ადამიანის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. ეს პირდაპირ წერია საქართველოს კონსტიტუციაში, ამიტომ როცა გუშინდელ განცხადება კითხულობს საპატრიარქოს, ის არწუხარია, რომ მისი ხელმომწერები ამ შეცდომაში შეიყვანეს ან მიზანმიმართულად შუპანტელობდნენ, რაც მანამდეც შეგვინიშნავს მართვის. ესე რომ თასახა შემიძლია გითხრათ როგორც იურისტმა, რომ დიახ, საქართველოს სიტყვის თავისუფლება არის დაცული, თუ კი სიტყვა არ წარმოშობს ძალადობის მკისიერ საფრთხეს, ან პირდაპირ აღკარა და არცებს საფრთხეს, ის არის დაცული და არანაირი საჯარო მორალით, ესე ვთქვათ, გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა, მათ შორის შეკრებისა და მანიფესტაციის უფლების შეზღუდვა არ არის შესაძლებელი. ბატონ გიორგი, აი ახლა თქვენი ბოლო წინადადებით, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არის კონსტიტუციით დაცულია, ეს ამით მინდა რომ გავაგრძელო მომდევნო შეკითხვა. უკვე მე რამდენად ჩვენ ვხედავთ, რომ შეკრებისა და მანიფესტირების უფლება ამ ქვეყანაში ხდება რაღაც უმრავლესობასთან შეთანხმებით და თუ უმრავლესობას ან რაღაც კონკრეტულ დიდ ჯგუფს არ უნდა დაგმობს რაღაცას, უმცირესობას რაღაც გარკვეულ ჯგუფებს ეკრძალებათ, რომ გამოხატვის უფლებით ისარგებლონ. სადან შეიძლება მიგვიყვანოს აი ამგვარმა ქმედებამ და რა შეიძლება ვივარაუდოთ, რა შეიძლება მოხდეს მერე? მით უფრო როცა ჩვენ ქვეყანას პრეტენზია აქვს, რომ რაღაც დემოკრატიისკენ ძვრები გვაქვს და რაღაც დემოკრატიული ნაბიჯები უნდა გადავდგათ წინ. აი ამის პარალელურად როგორ ხედავთ თქვენ, რა საფრთხეებს ხედავთ? რეალურად ნებისმიერი ლიბერალური დემოკრატია ეფუძნება იდეას, რომ ერთი ადამიანის თავისუფლება დაცული ქვეყანაში. ეს იდეები საფუძველს იღებენ 19 საუკუნიდან, ეს ვთქვათ უფრო მყარად 19 საუკუნიდან გახდა პოპულარული, რაც ორი საქართველოსიც და ყველაზე კარგად ალბათ მაინც შეგვიძლია ილია ჭავჭავაძე და ვაშა ფშაველა გავხსენოთ, როგორც ამ იდეების ერთგული ადამიანები. ალბათ ეთელავრი სხვა არაფერია თორალი ფერალიზმის იდეა, ხო? ერთი ადამიანი არ ფიქრობს, რომ ისე უნდა იმოქმედოს, როგორც მას სოფელი დათ მითხოვს, არამედ მოქმედებს ისე, როგორც თავად მიაჩნია, მისი მისთან სწორად არის. ის ამისთვის სოფლიდანაც არის გამოძევებული, მაგრამ როგორც ვაჟა, ასევე ჩვენ ჩვენ ალბათ ეთელავთან. ეხლა ლიბერალური დემოკრატია სწორედ ამ პრინციპს ეფუძნება და ჩვენი კონსტიტუციაც, დესპოტმედი კონსტიტუციაც ამ სულისკვეთებაზე აგებული, რომ სახელმწიფო არის სეკულარული, სახელმწიფოში ადამიანის გადაწყვეტილებებს ხელისუფლება იღებს არა რელიგიური დოგმების, არამედ კანონების, რაციონალური კანონების საფუძველზე და საზოგადოებაც, ისევე როგორც ხელისუფლება, შეზღუდულია ადამიანების უფლებებითა და თავისუფლებებით. ამიტომ არის თქმა რომელიმე ადამიანთა ჯგუფისადმი ამა თუ შემთხვევაში კი მათ მიაკუთვნებს ფუნქციონირებას, რომ ისარგებლონ საკუთარი უფლებები, ცნობაში ნიშნავს უმრავლესობის მართლობის დამყარებას და არა დემოკრატიას, იმიტომ რომ ლიბერალური დემოკრატია არ არის უბრალოდ უმრავლესობის მართლობა, არამედ ეს არის ისეთი უმრავლესობის მართლობა, სადაც უმრავლესობას და ხელისუფლება შეზღუდულია უმცირესობის ინტერესებითა და ადამიანის უფლებების სტანდარტებით.
თუ კი ჩვენ ვიტყვით რომ უმრავლესობა რასაც გადაწყვეტ ის არის მარტო უფლება, მაშინ ჩვენ არა დემოკრატიას, არამედ ფაშისტურ სახელმწიფოს დაშენებ. ესეთი გამოცდილებები აქვს ისტორიას, უახლოეს ისტორიასაც მათ შორის, შეგვიძლია გავიხსენოთ და ისიც შეგვიძლია დანაბიულებით ვთქვათ, რომ ამ ტიპის სახელმწიფოში ვერავინ მათ შორის ვერც ის დღევანდელი ერთგვარ უმრავლესობაში კონკრეტულ შემთხვევაში მოიწვევს ყოფილი ადამიანების აღარ ადგილს ბედნიერებისთვის ვერ იპოვებენ. ეს სახელმწიფო არის წირავს ადამიანებს ყველას, მოძალადესაც და მსხვერპლსაც უბედურებისთვის. ამიტომ ჩვენისთვისაც გასვიგვით, ეს არის ერთი კონკრეტული ადამიანის, კონკრეტული ადამიანების დაცვა, იმიტომ რომ დღეს რაღაც უმრავლესობა, ეს არ არის რაღაც მხარი, დღეს არიან ეს ადამიანები უმრავლესობაში ერთი კონკრეტული ნიშნით, მაგრამ ყოველ შესაძლებელია სხვასთან მიმართებაში აღმოჩნდეს სხვადასხვა მხარეს, მაგალითად პოლიტიკური ნიშნით. ან შეიძლება იყოს. იმიტომ რომ ეგეთი შემთხვევები ხო ქონდა ჩვენ, როდესაც სუბტალ პოლიტიკური დატვირთვის მატარებელი манифестаციებიც კი გახდა შესათანხმებელი უმრავლესობასთან, მაშინაც როდესაც ეს არ იყო რაღაცა საზოგადოებრივი მორალის საგანი, ჩვენ ნახეთ მათ შორის პოლიტიკური ოპოზიცია, რომელიც გახდა კონკრეტულ ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ კორცხელის ინციდენტი ნახეთ, როდესაც კონკრეტული ადამიანების სადღაც ყოფნა გახდა შესათანხმებელი სხვა ადამიანებთან, რაც მეორე მხრივ არის საკმაოდ საფრთხო ტენდენცია. ლევან ვასაძის სამოქალაქო პატრულირების ჯგუფებზე უნდა კითხოთ, აუცილებლად მე ცოტა ცივილური სახელი დავარქვი, არა ისეთ როგორც თვითონ. რაზე მეტყველებს ასეთი ნაბიჯი, რაზე მეტყველებს ის, რომ ჩვენ გაგვიჩნდა ეჭვი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო შესაძლოა ასეთ არაფორმალურ გაერთიანებებთან მოლაპარაკებებს აწარმოებდეს და შემდგომ დათმობებზე მიდიოდეს და რამდენად სწორი და ადეკვატური იყო სახელმწიფოს მხრიდან სისხლის სამართლის საქმის აღძვრა და რა განვითარება მოჰყვება ამ მოვლენას შემდგომში? ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ აი კონსტიტუცია, რომელსაც ესე ხშირად ვახსენებ, ყველაფრის გასაღებია მოცემული, მათ შორის გასაღები მის შესახებ, ვის აქვს სახელმწიფოში ლეგიტიმურად ძალის გამოყენების უფლება. ერთადერთი, ვისაც ჩვენ ეს ძალა მივანიჭეთ, ეს არის თავად სახელმწიფო. ანუ არც ერთ სხვა ორგანოს, ორგანიზაციას, ჯგუფს არ აქვს უფლება გადაწყვიტოს ან დააწესოს კანონები, ან მერე ამ კანონთა აღსასრულებლად შექმნას გარკვეული დანაყოფები, ხო? ამიტომ რეალურად საუბარი იმაზე, რომ მე შევქმნი რაღაც რაზმს, რომელი რაზმს აღიჭურება ცივი იარაღებით, კომბალერო ცივი იარაღია როგორ თანხდებით და მე ამით დავამყარებ წესრიგს, რომელიც კანონში არ არსებობს, არამედ მართლმადიდებლობა მოგონილი წესრიგი, ეს არის რეალურად ალტერნატიული თეოკრატიული პოლიციის შექმნა, რომელიც სწორედ რელიგიური შეხედულებების გამო ქუჩაში გაუწოდებდა ადამიანებს და იძალადებს მათზე. რამა რა თქმა უნდა, ესეთი რამ კონსტიტუციის ფარგლებს მიღმა და სახელმწიფომ უნდა დაიწყოს გამოძიება, რამდენად რეალისტურია ესეთი რაზმების არსებობა, გაწყობა, დაფინანსება ან ხელშეწყობა. მოდ ძალიან გულსაწყვეტია, რომ იმ ქვეყანაში, რომელშიც რომელმაც ესე ვთქვათ, გაქვს ძალიან კარგი ის წასული, ყავდა ძალიან კარგი მოაზროვნეები, ძალიან კარგი საძირკველი ჩაიყარა 19 საუკუნეში, რომ ქვეყანა სწორი გზით დემოკრატიული და თავისუფალი განვითარებულიყო, 21 საუკუნეში ყავ საკამათოდ გვაქვს, რომ ადამიანები განსხვავებული გამო არ დაცემდნენ და ცირცხვილია ჩემთვის როგორც მოქალაქეს, რომ 21 საუკუნის საქართველოს სიმბოლო ტაბურეტი შეერაღებული მწველია. ბატონ გიორგი, აი ბოლო კითხვას დაგისვამთ და შევაჯამოთ. აი ბოლოს რაც თქვით, საქართველოში სამწუხაროდ ჰომოფობიური განწყობები საკმაოდ მძლავრია. აი ახლა დაანონსებული არის 18-დან 23-მდე, ხო? ეს როგორ უწოდებენ, ღირსების მარში. როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო მაშინ, როცა რაღაც ესეთ კრიტიკულ პერიოდში საზოგადოების რაღაც დიდი ნაწილი კანონსა და მორალს შორის უფრო მორალისკენ იხრება. პრინციპში ჩვენ სახელმწიფოს პასუხიც ვიცით, რომ ვერ დაიცავს იმ ადამიანებს, ვინც ღირსების მარშის გამართვას აპირებს. როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო ამ შემთხვევაში და რა არის საჭირო იმისთვის, რომ რაღაც საზოგადოების ცნობიერებაც შეიცვალოს? ეს უკვე ალბათ უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში რა უნდა გავაკეთოთ? არსებობს მოკლე და ძელი, ესე ვთქვათ, პერიოდისთვის გარკვეული რეცეპტები, ესე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ხარჯზე პერიოდზე თუ ვისაუბროთ, ეს არის პირველში განათლება. იახ, ჩვენ თანამედროვეობისთვის შესაფერისი განათლების ნაკლებობა გვაქვს. სამწუხაროდ ადამიანების ნაწილი საუბრობენ არგუმენტებით, რომელიც 19 საუკუნის პერიოდში, ან უფრო კიდევ გვიან პერიოდში, შუა საუკუნეების მიწურულში იყო რელევანტური.
ამიტომ ამ ადამიანებთან საუბარი 21 საუკუნის არგუმენტებით ფაქტობრივად შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს ადამიანები ფაქტობრივად არ ცნობენ იმ ისტორიას, გამოცდილებას, რომელიც სამყარომ გაიარა და რატომაც მოვიდა სამყარო დღემდე ისე როგორაც არის. მაგრამ სამყარო ინტერპრეტაციები აქვს ამ ყველაფრის, რომელიც აბსოლუტურად ასტემილია მეცნიერულ შეხედულებებს. ამიტომ სკოლაში, სკოლიდან დაწყებული, სწორად დაგეგმა განათლების და ადამიანებისთვის ისტორიის სწავლება არა იმიტომ, რომ მათ რა ქვია არაბი რომ იყო მეორე საუკუნეში, თუ მეცხრე საუკუნეში და მეათე საუკუნეში დღემდე ადმიაჩნდეს. ამ ასეკტე უნდა ისწავლებოდეს ისტორია, არამედ რეალურ საფხებზე რა არის დღეს და რა ქონდა გამოცდილები, რაც ისტორიისგან უნდა ვისწავლოთ, ამაზე უნდა გეთებოდეს აქცენტი. ეს ერთი. ნაცხლა მოკლე პერიოდში დემოკრატიული ქვეყნები, მათ შორის ის ქვეყნები, რომელთაც რაღაც მსგავსი საკითხები მტკივნეულად გადაუტანიათ, მაგრამ გადაუტანიათ იცოდნენ საკმაოდ ხისტათაც, როცა ამის საჭიროება არსებობდა. მე ამერიკის შეერთებული შტატები, განსაკუთრებით მისი სამხრეთი შტატები და რასიზმის კუთხით არსებული პრობლემების შემდეგ გავხსენებით, თქო კუკუს კლანი იყო ესეთი ორგანიზაცია, რომელიც საკმაოდ მაღალ პოპულარობით სარგებლობდა და იქ არსებობდა ეგეთწოდებული ჯიმ კროუს კანონები, რომელიც ამბობდა, რომ ვიყოთ კი ბატონო თანასწორები, ხო განცალკავებულები, ხო? Red but equal, ესე იყო ეს ცნობები და მაგალითად ჩავკანიან მოსწავლეებს არ აძლევდნენ საშუალებას ეწავლათ თეთრკანიან მოსწავლეებთან ერთად და არკანზას შტატში იყო ცნობილი ქალაქი ვიტროკი, სადაც 9 ჩავკანიან მოსწავლეს უარი უთხრეს სკოლაში მიღებაზე, როგორც შტატის გუბერნატორმა, თეთრკანიანი გუბერნატორი ყავდა ძე პოლიციის შერიფმა და თეთრი შტატის თეთრკანიან მოსახლეობამ თქვა, რომ ისინი არ დაუშვებდნენ ამ სკოლაში ამ მოსწავლეების შეშვებას. პრეზიდენტ ეიზენჰაუერს 9 ადამიანი დასაცავად თეთრი შტატის თეთრკანიან მოსახლეობის ძამდე მოუწია ეროვნული გვარდიის შეყვანა შტატში. სწორედ გვარდიამ შეიყვანა მოსწავლეების სკოლაში და ექვსი თვე ატარებდნენ პირადად აყვებოდნენ სამხედროები, ჯარისკაცები მოსწავლეების სკოლაში. შემდგომ შტატს მოუწია გადაწყვეტილების მიღება, მან სახმეც კი აღიძრა ფედერალურ ბიუროს მიერ სასამართლო გადაწყვეტილების შეუმჩნეველობის გამო გუბერნატორის სამხედროებთან დაკავშირებით. თუმცა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს კარგად ჰქონდა ალბათ ბატონ გიორგი გაცნობიერებული, რისთვის აკეთებდა ამას. ჩვენ შემთხვევაში არ ვიცი. თქვენ სწორედ ეს ფიქრობთ, რომ სახელმწიფო რა უნდა დააკეთოს მოკლევადიან პერსპექტივაში, ნორმალური დემოკრატიული სახელმწიფოები იქცევიან ესე. ისინი ძალას იყენებენ იმისთვის, რომ დაიცვან კონსტიტუცია და დაიცვან უფლებული მოქალაქე. დიდი მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანი დასასრულისთვის. ანუ ეს ძალა სახელმწიფოს აქვს იმისთვის, რომ სწორედ ერთი ადამიანი დაიცვას უმრავლესობისგან მათ შორის. სხვა შემთხვევაში ეს ძალა იქცევა ფაშისტების მხარდამჭერ ძალად. დიდი მადლობა გიორგი შვენიერაძე, კონსტიტუციონალისტი იყო ჩვენი სტუმარი, Skype სტუმარი და ცოტა სევდიანია რომ ეიზენჰაუერის აშშ და დღევანდელი საქართველოს ერთ-ერთი გამოცდილი. თუმცა დასასრულს ბატონო გიორგი თქვა ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, რომ ნორმალური დემოკრატიული სახელმწიფო იყენებს თავის უფლებას და შესაძლებლობას, რომ კონსტიტუცია იყოს დაცული და ამ შემთხვევაში ჩვენ ველოდებით, რომ ადამიანის უფლებები, რომელიც კონსტიტუციით არის გარანტირებული, იქნება დაცული. ველოდებით მოვლენების განვითარებას, დღევანდელი გადაცემა უნდა დავასრულოთ არანაკლებ ხმაურიანი, თუმცა ამ შემთხვევაში ცოტათი მსუბუქი და პოზიტიური ამბით მალხას ჩვენ გუშინ ვესწრებოდით ბლექსი არენაზე, Black Eyed Peas-ის კონცერტს, რომელიც საკმაოდ ხმაურიანი იყო, თუმცა გუშინდელმა პოლიტიკურმა მოვლენებმა და დღეს კიდევ არანაკლებ ხმაურიანმა პოლიტიკურმა მოვლენებმა გადაფარა ერთგვარად ეს ამბავი. აი ამ კონცერტით გაიხსნა 2019 წლის ზაფხულის კულტურული ღონისძიებები, სტარტი აიღო Checking Georgia's პროექტმა და არაერთი ვარსკვლავის ჩამოყვანა აქვს დაანონსებული, მომდენო ვარსკვლავი, ვინც ლექსი არენას დაიკავეს, იქნება 30 seconds to Mars, რომელსაც ჯარედ ლეტო ყავს სოლისტი. მე ჯესი ჯეიც ჩამოდის არანაკლებ ისეთი ცნობილი სახე და აქვე აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ აი ამ ყოველფრის მიზანი არის ტურიზმის და ბიზნესის ხელშეწყობა და ამისთვის საკმაოდ დიდი თანხარი გათვალისწინებული. ჩვენ როგორც გავარკვიეთ წელს ბიუჯეტში ბლექსი აუ უბრალოდ Checking Georgia-თვის 20 მილიონი არის გამოყოფილი, თუმცა რაზე დაიხარჯება კონკრეტულად ეს თანხები ჯერჯერობით არ ვიცით. ჩვენი დაინტერესება სწორედ იმაში გამოიხატებოდა, რომ ამ კონცერტებს, ამ ღონისძიებებს დავაკვირდით და შემოდგომაზე უკვე ერთად დავითვალოთ, თუ რა შედეგი ექნება აი ამ ყოველფერს, ამ დახარჯულ მილიონებს და ექნება თუ არა რაღაც სოციალური სარგებელიც ამ ყოველფერს ბიზნესის და ტურიზმის თვალსაზრისით. ჩვენ დაუტოვოთ, მოდი, ეს ვიდეო, რომელიც გადავიღეთ გუშინ ბლექსი არენაზე და დავემშვიდობოთ მაყურებელს ხვალამდე, ხვალ
19-ზე hashtag ისე შემოგიერთებათ ახალი თემებით, ახალი hashtag-ებით, თუმცა სხვა წამყვანებთან ერთად ნახვამდის. კარგად გძანდებათ. So good, yeah. ან რაღაცის რიტმი და ეს დინამიკები და აი მე ძვლებში ყველაფერს შინდა რაღაც მუსიკას თუ მაგრა და იმაზე მეტად უფრო გამართა ვიდრე ოლოდები მარცხ ცნებობდი და ხელმოწერაც მივიღე რომელიც ჩემთვის ძალიან მაგარია და ვერ წარმოვიდგენდი რომ ეს მოხდებოდა და სცენიდან რომ გადავხედე ხალხს მე გავასნობიერე რა ხდებოდა იქ ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი კონცერტი იყო რაც კი ჩატარებულა. აგვისტო გველოდება ძალიან დატვირთული და ასევე ძალიან დატვირთული სექტემბერი და ოქტომბრის შუა რიცხვი.